მოდი ახლა ვისაუბროთ ასეთ ცნებაზე, განურჩევლობის მრუდი. მეორენაირად შეიძლება იცოდეთ ეს, ან გაიგოთ, როგორც ინდიფერენტულობის მრუდი, ინგლისურად არის indifference curve. და რა არის ახლა განურჩევლობის მრუდის იდეა? მოდით ამ გრაფიკს ავაგებ, მაინც მრუდზეა საუბარი. და შეიძლება ხვდებით კიდეც, რომ ინდიფერენტულობის ან განურჩევლობის მრუდი იმას გულისხმობს, რომ გარკვეულ ვითარებებში, ანუ სხვადასხვა ვითარებებში შეიძლება შენთვის სულ ერთი იყოს რეალურად რომელ ვითარებაში ხარ. ეს ძალიან ბუნდოვანი ახსნა არის. ამიტომ ახლა ცოტა უფრო დავაკონკრეტოთ. ესე იგი, ისევ შოკოლადი და ხილი გამოვიყენოთ. ანუ ეს არის ცალობით, ხო? ანუ ცალი შოკოლადი წარმოიდგინეთ როგორც მაგალითად ერთი ცალის ნიგერსი, ან რაღაც ეგრე. და აქეთ გვაქვს ხილი, ეს არის კილოგრამობით და მოდი აღვნიშნოთ, თქვათ ეს იყოს 20 ცალი, ეს იყოს 10, აქ იქნება ესე იგი 10 და აქ იქნება 20 დაახლოებით. ეს. ახლა წარმოვიდგინოთ ვითარება, სადაც თქვათ გვაქვს 15 ცალი შოკოლადი და მოდი ამასაც გავუკეთებ აქ აღნიშნებს 5-ისთვის და 15-ისთვის. თქვა ზუსტი არ არის როგორც ხედავთ, მაგრამ ტრაგედიაც არაა ეგ. თქვათ ვართ ისეთ ვითარებაში, რომ გვაქვს 15 ცალი შოკოლადი და 5 კილოგრამი ხილი. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ 10 ცალი შოკოლადი და 12 კილოგრამი ხილი ჩვენთვის იგივენაირად სასარგებლოა და იგივენაირად მისაღებია. ანუ მე თუ მაქვს 15 ცალი შოკოლადი და 10 კილოგრამი ხილი და ვიღაცამ მითხრა, რომ მოდი ცოტა გავცვალოთ ჩვენი პროდუქტები ისე, რომ შენ საბოლოო ჯამში დაგრჩეს 10 შოკოლადი, 10 ცალი, მაგრამ 12 კილოგრამი ხილი, მე მხრებს ავიჩეჩავ, რომ რა ვიცი, კარგი, თუ შენ გაწყობს, კი ბატონო, ჩემთვის სულ ერთია. ანუ განურჩეველი არის ჩემთვის ეს ორი მდგომარეობა. და რეალურად შესაძლოა არსებობდეს მთელი რიგი ასეთი წერტილების, ანუ ერთობლიობა ასეთი წერტილების, სადაც ნებისმიერ წერტილას რომ იყო, შენთვის სულ ერთი იქნება, ანუ შენთვის განურჩეველია, იმიტომ რომ სარგებელი, რასაც იღებ ამ მდგომარეობიდან, იგივეა რაც სხვა მდგომარეობიდან, ანუ მაგალითად ამის ნაცვლად რომ აღმოჩნდეთ, თქვათ, აი აქ, სადაც მექნება 20 კილოგრამი ხილი და საერთოდ არც ერთი, არა, უბრალოდ ძალიან ცოტა შოკოლადი, ესეც იქნება იგივენაირად სასარგებლო ჩემთვის, როგორც რომ ვიყო აქ, ან რომ ვიყო აი აქ. ესე იგი, აი ეს არის განურჩევლობის მრუდი. ახლა, რა ხდება თუ განურჩევლობის მრუდს ქვემოთ ავირჩევ რამე წერტილს, მაგალითად აი აქ. თქვათ ავირჩე წერტილი, სადაც მაქვს 5 ცალი შოკოლადი და 5 კილოგრამი ხილი. მაშინ მარტივად შემიძლია ვაჩვენო, რომ ამავე რაოდენობის ხილი შემიძლია მქონდეს, ხო, ამდენივე კილოგრამი, მაგრამ 10-ით მეტი შოკოლადი. და თუ დავუშვებთ, რომ ყოველი მომდენო შოკოლადი, ასე ვთქვათ, ზღვრულ სარგებლიანობას მოიტანს, დადებით ზღვრულ სარგებლიანობას, ან უფრო მარტივად რომ ვთქვათ, რაც მეტი მაქვს, მით უკეთესი თუ არის, რაც ამ შემთხვევაში დაშვებულია რომ არის, მაშინ პირდაპირ შემიძლია ვაჩვენო, რომ მირჩევნია ვიყო ამ განურჩევლობის მრუდზე არსებულ რამე წერტილას და უფრო სასარგებლო იქნება ჩემთვის, ვიდრე ამის ქვემოთ, ხო? ანუ ესე იგი ნებისმიერი წერტილი რომ ავიღო აქ, რაც არ უნდა იყოს აი ამ მრუდს ქვემოთ, ნაკლებად მაწყობს, ვიდრე როცა მაქვს მაგალითად რამდენიც არის ეს 15 ცალი შოკოლადი და 5 კილოგრამი ხილი, ან 10 ცალი შოკოლადი და პირობითად 12 კილოგრამი ხილი, ესენი არის თანაბარი ჩემთვის, მაგრამ აი ამას ქვემოთ არ მაწყობს. იგივე ლოგიკით, რაღაცნაირად აი ეს წერტილი რომ მქონდეს, ანუ ამ წერტილზე რომ მოუხვდე, ეს გაცილებით მირჩევნია, ხო? ანუ რეალურად ინდიფერენტულობის მრუდს ზემოთ წერტილი რაც არის, მირჩევნია ეგ მდგომარეობა, ვიდრე ამ ინდიფერენტულობის მრუდზე არსებული წერტილის მდგომარეობა, ხო? იმიტომ რომ მაგალითად შეიძლება ავირჩიო ამ მრუდს ზემოთ რამე წერტილი, სადაც მაქვს 15 ცალი შოკოლადი და 10 კილოგრამი ხილი, რაც ამ მრუდზე არ არის ეგეთი წერტილი, ხო? ანუ ყველა ვარიანტი უარესია. ესე იგი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ განურჩევლობის მრუდს ზემოთ რა წერტილებიც არის უმჯობესი მდგომარეობა, ხო? და ქვემოთ პირიქით, უარესია. ანუ ნაკლებად გვაწყობს. ანუ ესე იგი, ამ განურჩევლობის მრუდს ზემოთ უკეთეს ვითარებებია, ქვემოთ უარესი და ზედ განურჩევლობის მრუდზე ყველაფერი ერთი და იგივეა, ხო, როგორც აღვწერეთ. ახლა კიდევ ერთი საინტერესო რაღაც, რაც მინდა გავარჩიო ამ განურჩევლობის მრუდთან დაკავშირებით, არის დახრილობის საკითხი და გავიხსენოთ უცებ დახრილობა რა არის. თუ გვაქვს თქვათ რაღაცა მონაკვეთი ავიღოთ ან წრფე სულ ერთია, ამის დახრილობა თუ მაინტერესებს, ეს იქნება დელტა y შეფარდებული დელტა x-თან, ხო? ანუ დელტა y არის ეს, დელტა x არის ეს და დელტა y-ის შეფარდება დელტა x-თან არის დახრილობა. ახლა, როცა გვაქვს ასეთი მრუდი, მაშინ
კონკრეტულ წერტილზე უნდა ვისაუბროთ. ანუ პრაქტიკულად აი ნებისმიერი წერტილი რომ ავირჩიოთ, ხო, აი მაგალითად ავირჩიოთ აი ეს წერტილი. ამ წერტილში მხები უნდა გავატაროთ, ანუ უნდა გავატაროთ წრფე, რომელიც აი ამ წერტილში ეხება ამ მრუდს და ვისაუბროთ ამ წრფის დახრილობაზე. და ეგ დახრილობა შეესაბამება ამ მრუდის დახრილობას აი ამ წერტილში, ანუ ესეთ მკისიერ მომენტში, ერთ წერტილში. და ახლა მაგალითისთვის რომ ვისაუბროთ ამ დახრილობაზე, როგორც გამოიყურება ასე მიახლოებით, არის რომ თუ გვინდა რომ 2 კილოგრამით მეტი ხილი გქონდეს, მოგვიწევს რომ დავთმოთ 5, ესე იგი -5 ვექნება, 5 ცალი შოკოლადი. ანუ 2 კილოგრამით მეტი ხილი არის 5 ცალი შოკოლადის დათმობის ფასად მიღებული. და შეგვიძლია დავწეროთ კიდეც, ესე იგი დახრილობა არის დელტა შოკოლადი შეფარდებული დელტა ხილთან, ანუ შოკოლადი ცალობით, ხილი კილოგრამობით, ხო? და როგორც ვამბობთ, ესე იგი -5 უნდა იყოს, ანუ 5 ცალი შოკოლადი უნდა დავთმოთ, თუ გინდა რომ მივიღოთ 2 კილოგრამი უბრალოდ ხილი, რაც გამოდის -2.5 და შეგვიძლია დავწეროთ ცალი კ-გ-სთან. ესე იგი, ასეთი დახრილობა გვაქვს აი ამ წერტილში. მაგრამ საინტერესო ისა ამ განურჩევლობის მრუდთან დაკავშირებით, რომ სხვა წერტილი რომ ავირჩიოთ, მაგალითად სადღაც აქ რომ ავირჩიოთ თქვა წერტილი და ამისი დახრილობა რომ ვნახოთ, განსხვავებული სურათი იქნება, რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ აქ თუ მინდა რომ მაგალითისთვის მივიღო 5 კილოგრამი ხილი დამემატოს, მიღირს რომ დავთმო 2 ცალი შოკოლადი. ესე იგი, რამ მდგომარეობაში აღმოჩნდი, რომ აქეთ როცა ვართ, ისედაც საკმარისად ბევრი შოკოლადი მაქვს, ამიტომ შედარებით მარტივად ვთმობ შოკოლადს იმისთვის, რომ მივიღო თუნდაც ცოტა კილოგრამი ხილი. მაგრამ როცა ისედაც ნაკლებობა მაქვს შოკოლადის, ცოტა შოკოლადის დათმობა მიღირს იმისთვის, რომ მეტი ხილი მივიღო. ანუ აქ თუ სულ რაღაც 2 კილოგრამი ხილის სანაცვლოდ 5 ცალ შოკოლადს დავთმობდი, აქ შებრუნდა ვითარება და 2 შოკოლადს ღა დავთმობ და თან 5 კილოგრამი ხილის სანაცვლოდ, ხო? რაც ლოგიკურია, იმიტომ რომ აქ ნაკლებობა მაქვს უკვე შოკოლადის და თან შეიძლება რაღაც სიჭარბე ან საკმარისი რაოდენობა მაქვს ხილის. და ისევე შეფარდება რომ გავაკეთოთ, ანუ დელტა შოკოლადი, ცალი შეფარდებული დელტა ხილთან, კ-გ-სთან. ეს რა გამოვა? ეს გამოვა პირიქით -2 გამოფილი 5-ზე და ესე იგი ეს გამოვიდა -0.4 და ისე შეგვიძლია დავწეროთ ცალი შეფარდებული კ-გ-სთან. ანუ შეიცვალა დახრილობა, რაც როგორც ვთქვით, მოსალოდნელი არის განურჩევლობის მრუდისთვის და რეალურად აი ეს სხვადასხვა მნიშვნელობები აქ რაც გვიწერია, ესე იგი ეს არის 0.4 -0.4 და ცალი კილოგრამთან, ხო? ანუ 0.4 ცალის დამთმობი ხარ 1 კილოგრამისთვის პრაქტიკულად და აქ -2.5, ანუ 2.5 ცალის დამთმობი ხარ 1 კილოგრამისთვის, ხო? -17 იყო რა ვთქვი აქ. აი ეს სიდიდეები წარმოადგენენ ჩანაცვლების ზღვრულ ნორმას. ან მაჩვენებელიც შეიძლება შეგხვდეთ ჩანაცვლების ზღვრული მაჩვენებელი. ინგლისურად არის marginal rate of substitution.